ევროპარლამენტის წევრები თბილისში შეხვედრებს მართავენ. ამ წუთებში დეპუტატები სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს ხვდებიან. დღის განმავლობაში დაგეგმილია საქმიანი შეხვედრები პრემიერ-მინისტრსა და საპარლამენტო უმცირესობასთან. თამარ ხურცია აშუქებს ევროპის პარლამენტის დელეგაციის ვიზიტს. მისგან შევიტყობთ, რა საკითხებით ინტერესდებიან ევროპარლამენტარები. საქართველოს ორდღიანი ვიზიტით ევროპარლამენტართა შვიდკაციანი დელეგაცია სტუმრობს. დელეგაციის წევრებს შორის არიან ჩეხი, პოლონელი, ავსტრიელი და სლოვაკი დეპუტატები, ასევე ევროპის სახალხო პარტიის ის წარმომადგენლები, რომლებმაც საქართველოს პრემიერ-მინისტრ 6 მარტს წერილი გამოუგზავნეს, სადაც ბიძინა ივანიშვილი ევროპული და დემოკრატიული პრინციპების შელახვაში დაადანაშაულეს. დღეს უკვე პოლონელ და ევროპელ დეპუტატთა მთავარი ინტერესი ოფიციალური თბილისის პოზიციაა რუსეთთან მიმართებაში. Georgia is very important country. საქართველოს ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი ქვეყანაა. ჩვენ გეგმავთ შეხვედრებს საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერთან, არასამთავრობო სექტორთან და მედიის წარმომადგენლებთან. განსაკუთრებით გვაინტერესებს ოფიციალური თბილისის პოზიცია რუსეთთან მიმართებაში. აქ ვართ იმისთვის, რომ მეტი ინფორმაცია მივიღოთ და არა იმისთვის, რომ კომენტარები გავაკეთოთ. ამ წუთებში ევროპარლამენტარები სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ხვდებიან. შეხვედრამდე მათ ჩვენთან კომენტარი გააკეთეს და აღნიშნეს, რომ მათ სურთ ევროპარლამენტარებს თხოვონ მხარდაჭერა და პოზიციის გამოცხადება რუსეთის მიერ ოკუპირებულ საზღვარზე მახლუხლართების გაფმის თაობაზე. ასევე ისინი მიაწვდიან ინფორმაციას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ და ეკონომიკურ პროცესებზე. აუცილებლად იქნება განხეული და ჩვენ ისხედა რა უწორავ ინფორმაციას მივაწვით კიდევ ერთხელ ევროპარლამენტ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე მოვლენების შესახებ და უკანონო საზღვრის პოსტ საოკუპაციო ხაზის გადმოწევის შესახებ და ასე შემდეგ მიმდინარე დაკავებების შესახებ. ანუ ევროპარლამენტარებს კიდევ ერთხელ ვეტყვით, რომ რუსეთი ვალდებულია შეასრულოს 12 აგვისტოს სესკესეცკვეთის შესახებ შეთანხმების დებულები, რომელსაც ის მრავალი წელია უკვე არღვევს. ვილაპარაკებთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, იმიტომ რომ ჩვენ გუშინ ვიყავით ზუსტად იმდებარე სოფლებში და გავესაუბრეთ მოსახლეობას და ნამდვილად იქ არის სავალალო მდგომარეობა და გვინდა რომ მათ ერთგვარი მხარდაჭერა გამოხატონ საქართველოს მიმართ და მათი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ალბათ იქნება დაკავშირებული პერსონალური ინფორმაციის დაცვასთან, ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რომლის წინაშე დგას ხელი უფლება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მათი ჩართულობაც იყოს ამ პროცესში. ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ევროპელი დეპუტატები შეხვდებიან საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს და უმცირესობის წარმომადგენლებს. დიდი მადლობა, ეს იყო თამარ ხურცი.